ერთად დადგომა რომ შევძლოთ. ბოლო იმედი არ არის წასული, მთელი ცხოვრებაა ვოცნებო, ეს ოცნებაა ქართული. გირჩევ შემეგოა, მოვიდი დიდი ხნით, სურს და ბაღმას გვასრულებ მიმინით. თუ რამე ვისწავლე, ვისწავლეთ გივილით, საქართველოს ვუყვარვარ, ეს ერთა შვილი ვთბილისი, ძველი ფილმია, შეაფასე კადრები, რეჟისორი გვატყუებს, ცხოვრებაა შავ-თეთრი, არ მიცნობს არც ერთი, გონიათ მე როლში ვარ, სცენარის შევცვალე, პუბლიკა შოკშია, ყველაფერი ქართული, ნამდვილი ქართული, გაგება ქართული, კაცობა ქართული, მისცემ წვიმა, მოვლენა ქართული, George and Dream, ოცნება ქართული, მესმის ქართულად, მიყვარს ქართულად, ჯდობდა განვიცდი ქართულად, ქართულად, ნებისმიერ მწვერვალზე. დღეს დავწერე განცხადება და დავტოვე და წამოვედე საკრებულოდან. არ არის ხალხო ის 200 და 500 ლარი მთავარი. მთავარი დღეს არის ქვეყნის გადარჩენა. ფატის გამარჯვება და ანზორ თხილაიშვილის გამარჯვება კი არა. ქვეყნის გადარჩენა. საქართველომ უნდა გაიმარჯვოს. როგორც 9 აპრილი და როდიონოვი არასოდეს არ დაავიწყდება ხალხს. ისე არ დაავიწყდება არასოდეს არ ამ არჩევნების ხელის შემშლელი. უნდა ეშინოდეთ თქვენი, თქვენ ხმას ვინც გაგიყალბებს, თქვენ ხმას ვინც გაგვიყიდის. იმას უნდა ეშინოდეს, რომ ის ხუთსუბანში ვერასოდეს ვერ იცხოვრებს. ვერ იცხოვრებს. ეს არ არის ჩვეულებრივი არჩევნები. 5% გადავლახოო ამის არჩევნები არ არის. აქ არის საქართველოს გადარჩენის არჩევნები ხალხო. ნამდვილად. ერთად დადგომა რომ შევძლოთ, ბოლო იმედი არ არის წასული, მთელი ცხოვრებაა ვოცნებო, ეს ოცნებაა ქართული. გირჩევ შემეგოა, მოვიდი.